გამარჯობათ, ჩემო კარგებო, როგორ ხართ? ჩვენ ახლა ეზოში ვართ. ცოტა გავასეირნო მეთქი ბავშვები. და აგე. დე, გამარჯობა თქვი? გამარჯობათ. თორე სახში უბრალოდ ზიან მართლა და ძალიან შეწუხდნენ უკვე რაღაცნაირად და რა ვიცი მე. უკვე ძალიან კლარტივით არიან უკვე სახში რაღაცნაირად. აი მე ვიღაცას რა ლამაზი კარალიოკის ხე აქვს. აგე. ლამაზად კიდია. და რა ვიცი. ცოტას მეთქი მეც. ხაერს ჩავკლაპავ. და ბავშვებისთვისაც კარგია რა თქმა უნდა, სახში ძალიან უბესდება ჯდომა. თან როცა ავათ არიან მითუმეტესად. ვერაფერს ვერ აკეთებენ. მარტო ტელეფონებში ზიან. აბა როგორ კარგად ქანაობ, აბა. ოჩა. დავიფიქრე, ესოში მაინც ჯობია, თან ამინდიც კარგია, ესე ცოტა ხან მზე გამოიყურება. და თარიც არ არის, მოკლედ კარგია ძალიან და ესე ეზოში ვნები ვრობთ. მეც ცოტა ჩავისუნთქავ ჰაერს. თან არავინ არ არის ხოლმე ამ სკვერებში, ვიცი, სადაც რო არავინ არ არის, იქ დავდივართ უფრო, რომ მაინც არავის არ გადავდოთ. ცოტას ვიქნებით ეზოში, მერე მაღაზიაში შევული რაღაც რაღაცეებზე და ავალ სახში. ასეთი ამბები. დღეს სადილზე ვიფიქრე რა გავაკეთო მეთქი და მოკლედ მოვიფიქრე, რომ ცოტა რაღაცების კეთება ძალიან მეზარებოდა და გავაკეთე გრძელი მაკარონები, ეგრე წოდებული სპაგეტი ყველით. და ამ ბავშვებსაც უყვართ. თან ძალიან მეზარებოდა რაღაცის კეთება, დღეს კი ცოტა უკეთესად ვარ, მაგრამ მაინც. ესენი აიწონაზე ზიან აგერ. უკან ძაღლი მაშინებს. იმდენი უპატრონო ძაღლია, იმდენი რომ ახლა უკვე გული მიწუხდება ამ ატყურებაში. დედიკო, ნუ აწივლებ, ცოდოა ხო? დე, ნუ აწვალებ. აღარ გინდა? ეე, კაი, მალე დაწიხულმე ჩვეულებრივად, ხო? ზემოთ ეშინია დიდხანს რო არის. არ მაშინია, უბრალოდ არინდა. მითომ არ ეშინია. ალბათ ეხა სხვა სკვერშიც იქით ნახოთ, აბა იქაც ცოტა საქანელაზე დავსვავ. მილე, ნახო, გთხოვედე. დღეს კამილა უკეთესად არის. თითქმის აღარ ახველებს, აღარ უნდა დედიკო მოიცადე. მომიცი. აღარ უნდა იმას და. მილე, ნახო. კამილა უკეთესად არის, თითქმის აღარ ახველებს უკვე, სულ ოდნავღა. მაგრამ მირენას ჯერ კიდევ ახველებს. მიდი, მიდი, ნუ გეშინია, დედა, ნუ გეშინია, შენთან არ მოდი. აი, როგორც კიდა, მაგრამ სუფთები აიღე მაშინ. აი, ლამაზები, ლამაზები. ხო და მაინც რა ვიცი, მე ვფიქრობ მილენას გაუშვებ ორშაბათ სკოლაში ოღონდ. რა თქმა უნდა, პირბადით და კამილას სავარაუდოდ ორშაბათს არ გაუშვებ ბაღში. მაინც, იმიტომ რომ ჯერ იმუნიტეტი არ იქნება. ბოლომდე მინდა რომ გამოვიდეს და სადღაც მგონი 4 შაბათს რომ გაუშვო, მაგას ფიქრობ. მოკლედ ვნახოთ რა ჯერ კიდევ. თითქმის აღარ ახველებს, მაგრამ მაინც მოკლედ ძალიან დავიბენი უკვე. თან მეშინია რომ ისევ რომ მივა, ისევ არ აიკიდოს რამე. აღარ შემიძლია. კომარტლა რა. მე მე როცა მოვალ სახლში, დავიდან როცა რა გაშაბათის პერი არ გოდიშე, რა გაგეჭედება? არა, თუ გამიჭირდება. აა, თუ გაგიჭირდება, კი, აუცილებლად უნდა მითხრა, აბა რა. დე, დიდხანს ნუ ზიხარ ციუზე, ჩამოსრიალდი მალევე, კარგი? მიდი, მიდი. დიდხანს ნუ ზიხარ. მიდი. ჩვენს გარდა თვითონ ორი ბავშვიღა თუ სეირნობს, არა და მინდი კარგია, საერთოდ ქარის ნატამალი არ არის.
და ბავშვებიც არჩან ან გარეთ, რა ვიცი, სავარაუდოდ ან ბაღებში და სკოლებში არიან, მაგრამ მაინც. ახლა გავალთ მეორე სკვერში. ახლა მოვედით სხვა სკვერში. და აბა კამილა გვაჩვენებს ახლა სუპერ პუპერ რაღაცას. ძალიან ძემთავარ. აბა მიდი. მიდი, მიდი, კამილა. უეზაღლი? ეშინია დედა. ეშინია. აი ეს ზაღლი ჩვენი სადარბაზოს ზაღლია და დაყვება სულ სადაც არ უნდა წავიდეთ და მილენას ეშინია თუ შეწუხდა. მიდი, მიდი, კამილა. მიდი, მიდი, კამილა. არ ეშინია. მიდი, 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 მიდი. ადი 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 ჰა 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 კიდე ახვალ ნელა ნელა კიდე ახვალ გოგო არ ჩამოვარდე ეხლა უკვე მაშინია გეყო გეყო ჩამოდი ეხლა უკან აი ამერის თავი არ მიარდღა არ მინდა და ჩამოსვა მე ჩამოვა კარგად მოკიდე ფოთლები აქარი ხო მოკიდე კარგად ფოთლები რაც მთავარია კი ხელში გაგ მოიცადე, მოიცადე. არ მინდა. ჩამოგივარდება ხო ფოთლები? ჩამგე. აჰა, მიდი აბა. არ გეხმარები არა, მიდი შენ თვითონ. ჩემი ფოთლები მომიგო. მოვა, ძე დავჩერე. ყოჩა. ყოჩა ხდე. აი, მოიცა, მოიცა. იუჰუ! ასი ქულა კამილას. დე ზაღლი. და დაჩვენე კაჩვენოთ კიდე რაღაც. აბა ეხა მილენას რამდენი ქულა? კიდე რაღაცა. დი აბა ეხა ჩამოხტი, როგორც იცი მას ჩამოიკიდე და ისე. ოჰო. ოჩა. ახლა ჩემი. შენც 100 ქულა. ეხლა კამილა კიდე რაღაცას აკეთებს. აბა მიდი კამი, კამი მიდი, მიდი კამილა. ამოვე. ყალჩა. მიდი ახლა ჩამოსრიალდი აბა. ან იქ ჩამოდი მწვანეზე. კამფეტი გინდა? კევი. არ მაქვს. ან იქ მწვანე კიბეზე ჩამოდი ან ჩამოსრიალდი. იქით. დე. ეშენია? კაჩელა. იგრე არა. შოდოს. იდე მაგარი. შოდოს. აბა რა. უფრო მაგარი. შენც ახვედი? ასე ახვედი. ნელა, ნელა, ფრთხილად. ხუდა მაშინაი აქ. რაღაცა უცხო. მილენა ფრთხილად. შენც ახარ? მიდი აბა მიდი, ყოჩა. რა მაგარი გოგოები მყავს. დანახე. სუპერ. არა, აბა 40. შენ და შენ თავფრიდა. ოჩა. ქენები გაუშვებარე. არა, ვერ იზავს, არ ქნა არა. მიდი ხა. ჩამოდი ახლა. დაგეხმარო? არა. ხო არ გაიჭედე? აა. დამეხმარე. გაიჭედე? დამეხმარე. მილე დაეხმარე დედიკო თორე მე ტელეფონი მიკავია. დამეხმარე. არა მილენა. არა, მიდი, ჩამოწი ფეხები. ნუ, ნუ გეშინია, ყოჩა. ფეხი, ფეხი, ფეხი გაიჭედა. ყოჩა. აა, რა ტკინოთ მა. ყოჩა, ხდე მადლობა. ასვლა შენი ძლია და ჩამოსვლა შენ. ქურთუკი ჩამოიწედა ბლა. ყოჩა. ასვლა შენი ძლია ჩი. ასვლა შეიძლება ჩამოსვლა არა ხო? აა, არა. ამო ზემოთა სკვერში წავიდეთ, იქაც ვითამაშოთ ცოტა, მერე მაღაზიაში და წავიდეთ სახლში. კარგი? მოვდივართ აგერ მუხიანში ჩვენთან. და დავინახეთ რა? და დავინახეთ ძროხა მოდის ხო? სავარაუდოდ დაჩებიდან წამოვიდა. ბოლოს არის დაჩები და დავინახეთ.
და ჩემიდან წამოვიდა ეს საწიკია თუ მოგოა. მოგონი ბიჭი არ ისწრაფ. მაგრამ ის რა ქვია, სანამ პატრონი არ მოვა, ალბათ უკან გზას ვერ იპოვის წყალი. თან ჩოდო რაღაცნაირად. დაიკარგა. აშინებენ ახლა ძაღლები. ზებრაზე. ზებრაზე გადადი. გზაც რო არის ის ხო სად უნდა გადავიდეს? მან დედა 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 ყურები არ აქვს სად გადა არა უშავს დეი პონის გზას რომ ნაირად აი ნახეთ რა ნახეთ ჩვენ მაგას აკულა მაგეთრა ზებრა ზებრა გადასასვლელი ზებრა ქვეითა გადასასვლელი ზებრა და დუხა სასაცილო ხო წავისეირნეთ დავიღალეთ ცოტა. კამილა განსაკუთრებით, კამი დაიღალე? კამ. გაიტიშე? აი მე. მილენა, რა, თოვლი წამოვიდაო? მილენა პოზი ორობს. თოვლი წამოვიდაო და დგას. თოვლი კი არა, ფოთლებია, ფოთლები. ეხა ცოტა წამოუბერავს ქარი, მანამდე ქარი საერთოდ არ იყო. არა მამაზი. როცა ბავრი თოვლი იქნება, შეიძლება მე რეჩაო წვე, ასე და ასე გავაკეთო. ი აუცილებლად ვარსკვლავი. მე მამა გიჩაგვა. არა, ანგელოზი შეიძლება მე რეჩაო. აუცილებლად ანგელოზიც გავაკეთე. ერთი რაიმე. აღარა მაქვს. ნახე რამდენი რამე ვიყიდე. იყიდე რაღაცეები. მაშინ 20 წელი. ალა, ალა, ალა. იმიტომ რომ ელექტროშოკი თუ რაღაცა ხო გიდევს? ელექტროშოკი არა. აბა გიდევს. გაზავი ბალონჩიკი. კარტურათა. მე გიდევს, რაც რა ქვია? მე ჩანტაში გიდევს. ო, არ მოკიდე ხელი თორე. ფშიშს ვაკეთებს. ფშიშს და მე და ხალში сразу თუ იღებ ფშიშს ვაკეთებს? არ ვიცი, არ დამიჭერია ჩერ. მე თვითონაც მეშინია სიმართლე გითხრათ. რომ დავეჭეროს ჩანთაში და მე რომ მოვიწამო მე ნახე შენ. კაი წავედით სახლში. ცოტა ხა ცივი ქარი უბერავს ხოთა შორის. აბა, კი არის ზება ფულები. წავედით ხოდე? კამი წავედით? იახაც წავედით. და კამი დაგერ. აი მე რასასაცილო ხარ შენ ქალო. კარგით მეგობრებო ჩვენ წავედით ცოტა. მივალთ სახლში და დავისვენოთ. თქვენ კი კარგად იყავით. გვიყურეთ და გამოიწერეთ. არა. დე. გამოიწერეთ? ჩვენი და დალაიქეთ კარგად კარგად. ჩვენი მილენა დაბარი არხი. ჩვენი არხი. ნუ ხარ კარგად. გვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი დროებით.